ეს რამდენი პეპელაზის ჩემი კოხტა ნუშის ხეზე დილის ცვარნამ დადებული ახლა ელვარებენ მზეზე რასამ სურნელია და რამ შვიდი ფერებია მწერის კიდან აფრენილი პეპლებს გადამტერებია ფეხქვეშ მიცა შვებით სუნთქავს ნიადაგი გამთბარია კალაპოტი წყალს ვერიტევს მთებში თოვლი დამდნარია და სიცოცხლის სანავარდოდ ცაში მერცხლის ჭიკჭიკია ველ მინდორი გახალისთა ყვავილების კისკისია ლამაზია გაზაფხული თვალჭრელა და თვალხატულა ტყე კორდები ბაღჩა ბაღი დაქარგულა დახატულა თვალი გაძღა სმენა დატკბა ჩემ გულშიაც გაზაფხულდა ფიქრი ნატვრა და ოცნება როგორც იქნა ამისრულდა